Crțel deba Ucraina alta contrașteva. Romlis parglepși Ucraina uma armiem gata u suplaier tertisopeli calak Lisichanskta. Patara tumsa simboluri gamarjoba nișnau simas, rom Ruseti srulat vegara controleps Luhanskis regios. Ucrainis prezident Volodimir Zelenskim ganatshada, rom contrașteva zgagdzelebet. Man rusam hedrobis gamosavali shestavaza, an danebden, an gaikcnen. Ყველა ფერს ვაკეთებთ ხარკივის რეგიონში მდგომარეობის გამოსასწორებლად. Ჩვენ მყარად ვრჩებით პოზიციებზე, იმდენად მყარად, რომ ოკუპანტები პანიკაში არიან. Თუმცა ჩვენ რუს სამხედროებს ვაფრთხილებდით, რომ მათ უკრაინაში მხოლოდ ორი გამოსავალი აქვთ. Ან უნდა გაიქცნენ ჩვენი მიწებიდან, ან დავაპატიმრებთ. Კოლაბორაციონისტებსაც იგივე არჩევანი აქვთ. Უნდა გაიქცნენ, ან ეს ადამიანები გასამართლდებიან უკრაინის კანონმდებლობის მიხედვით. Samokhalako palatis წარმომადგენლები Luhanskisa და Donetskis თვითგამოცხადებული რესპუბლიკების მეთაურებს მიმართავენ, რომ გაიმართოს რეფერენდუმი რუსეთთან შეერთებასთან დაკავშირებით. Donbasis მცხოვრებლებმა არჩევანი უკვე გააკეთეს 2014 წლის რეფერენდუმზე. Ჩვენ მთელი ამ წლების განმავლობაში იმედი გვქონდა, რომ გაიმართებოდა კიდევ ერთი რეფერენდუმი, რომლითაც საბოლოოდ ავიხდენდით ოცნებას და რუსეთში დაუბრუნდებოდით. Kievi atskhadebs, rom rusulma dzalema ierishi miitanes Mikolaevis regionshi, pivdeno ukrainskis atomuri elektrosadguris makhloblat, romelis frontis khazidan 200 kilometrshi mdebareobs. Ukrainis sakhmtsipo atomur kompania energoatomshi atskhademe, rom atomur elektrosadgurze jer ise mushaobs 3 reaktori. Mati tkmit tavdaskhmis shedegad aravin dashavebula,